გამარჯობა, მეგობრებო. წინაზე უკვე დავიწყეთ ფემილები, აი სოლიდების და ვოიდების გამოყენება ვისწავლეთ და დღეს მინდა უკვე რამე კონკრეტული ავაწყოთ. მოდი მარტივი და სტრაფი გასაკეთებელი რო იყოს, თქვათ, მაგი და ავაწყოთ თავისი პარამეტრებით. ახლა გახსნელი მაქვს არქიტექტურული ცარიელი ტემპლეიტი პროექტის. Ახალი ფემილი რომ დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ისე შევდივართ ნიუში და ფემილიში და შეგვიძლია ავირჩიოთ, თქვათ, მეტრიკ ფარნიჩერ, ანუ ავირჩს როცა ვაწყობთ, შესაბამისად ფარნიჩერის ტემპლეიტი უნდა გავხსნათ. Პირდაპირ გამოძერწვა უბრალოდ ძალიან მარტივი არის და პრინციპში რაც წინაზე აგიხსენით, იქიდანაც მარტივად მიხვდებოდით თქვენ თვითონ, ამიტომ ახლა მინდა პირდაპირ თავისი პარამეტრები თავაწყოთ, რომ მე პროექტის ფაილშიც ვაკონტროლოთ ეს გაბარიტები. დახმარება დაგვჭირდება ამ რეფერენს პლეინების, რომელიც არის როგორც დამხმარე ხაზი შეგვიძლია გამოვიყენოთ უბრალოდ გეგმაზე და ასევე სამუშაო სიბრტყე შეგვიძლია გამოვიყენოთ. შეგვიძლია თვითონ ამ ხაზზე დავხაზოთ ხოლმე, თქვათ, მაწყინდა რომ შევხედავთ, აი ამ ხაზზე დავხაზოთ სცენაზეც გავიარეთ რეფერენს პლეინები. ამ რეფერენს პლეინებს ვიყენებთ, რომ მაგიდის კონტური შევკრათ და თან გაბარიტებსაც უკვე ამ რეფერენს პლეინებზე ავაწყობთ პარამეტრებს. ზომის ხაზი დაგჭირდება და უნდა გამოვიტანოთ ამ მაგიდის გაბარიტული ზომები და ამ გაბარიტიდან ცენტრამდე ზომებიც დაგჭირდება. ასე. და რომ მოვნიშნოთ ამ ზომას, აქ არის იქი უბილაკი, რომელიც თანაბარ დაშორებებს გვიკეთებს, დავაწყებით გათანაბრებს ამ ღერძიდან დაშორებას ორივე მხარეს. და როცა მაგიდის გაბარიტები შეიცვლება, აი ეს ორივე დანაყოფი სულ ერთმანეთის ტოლი იქნება ხოლმე და თანაბრად გაგვიზრდის. SEQ შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მარტივი პარამეტრი არის. თვითონ გაბარიტებზე უკვე სხვანაირი პარამეტრის გაკეთება დაგჭირდება. თქვათ, სიგრძის ზომა მოვნიშნოთ და ზემოთ გვაქვს ესეთი ვარსკვლავიანი ფილაკი, რომ დავამატოთ ახალი პარამეტრი. აქ სახელი დავარქვათ, თქვათ, length-ი ჩავწეროთ, რადგან სიგრძე იქნება მაგიდის. Და აქ და პარამეტრზე დავარქვათ width-ი. ამ ზომაში ხარ ჩავაწყობებთ, შეგვიძლია ჩავწეროთ ნებისმიერი ზომა და ავტომატურად შეიცვლება. ესე ზომის შეცვლა, ვთქვათ, უბრალოდ მონიშნულზეც შეგვიძლია, რომ აქ ჩავწეროთ ხოლმე ზომის ხაზში. მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა პარამეტრად გადავაქციეთ, უკვე პროექტშიც გამოგიჩნდება ეს პარამეტრები. უკვე თვითონ მოცულობა რო დავიწყოთ, ანუ მაგიდას ახლა გეგმაზე როცა ვხაზავთ, ჩავთვალოთ, რომ 0 ნიშნულზე იხაზება. გვერდიდან რო შევხედოთ, თქვათ, აი ამ სიბრტყეზე დაიხაზება, ახლა რადგან გეგმაზე უყურებთ და თქვათ ექსტრუჟენს როცა ვიღებ, თუ მაგიდის სიმაღლე უნდა იყოს 75 სანტიმეტრი პირობითად, რომ მოვხაზავთ, ექსტრუჟენს უნდა ჩავუწეროთ 75 და ექსტრუჟენ სტარტში უნდა ჩავუწეროთ თქვათ 73 და გამოგვივა, რომ მაგიდის თავი იქნება 2 სანტიმეტრი. სისქეში რო შევხედოთ გვერდიდან, ესეთი ტიპი გამოვა. ამ მაგიდის თავმა პარამეტრების მიხედვით, რომ იმოძრაოს და გაბარიტები შეიცვალოს ხოლმე, უნდა მოვნიშნოთ და ამ გვერდებს ოდნავ რო გავამოცრავებთ, შეგვიძლია აქ რეფერენს პლეინებზე მივასწრებოთ და უნდა ჩავუკეტოთ ეს ბოქრომი, რომ
დარჩეს მიბმული ამ რეფერენს ფრეიმებზე. ყველა მხარეს ეს ჩავკიდავთ. Და ახლა გადავიყვანო თქვათ consistent color-ზე, რომ გამოგვიჩნდეს უკეთესად. Და ზომარო შევცვალოთ, მაგიდის თავიც ავტომატურად შეიცვლება ამის მიხედვით, რასაც ჩაუწერთ. Სიმაღლეზე შეგვიძლია პარამეტრი დავამატოთ, გვერდიდან შევხედოთ. Და ზომის ხაზი უნდა გამოვიტანოთ reference level-დან მაგიდის თავამდე. Აქაც იგივენაირად ახალს დავამატებთ, დავარქვათ 8. Параметрат გადაიქცევა და შეგვიძლია ჩაუწეროთ ოღონდ ამ შემთხვევაში ხა რომ ჩაუწერა გამისქერდება მაგიდის თავი იმიტომ რომ ეს ქვედა სიბტყე არის ყველაფერზე მიდმული და თავისუფლად არის და წაიღო მარტო ზედა სიბტყე ამიტომ ერთით დავაბრუნოთ უკან გამოვიტანოთ ზომა თვითონ ამ მაგიდის თავის სიცქე. Და ჩაუკეტოთ ბოქრომი, რომ ამ მაგიდის თავმა სიცქე არ შეიცვალოს. Და სიმაღლეში თუ გავზარდეთ, თქვათ, ამ 2 სანტიმეტრიან ზომას დაიცავს, რადგან ჩაკეტილი არის და წავანთლიანი მაგიდის თავი ზემოთ. ფეხებით შეგვიძლია დაუხაზოთ ისევ გეგმაზე დაუბრუნდეთ. Wireframe-ზე გადავიყვანოთ, რომ გამოგვიჩნდეს ფეხები. Extrusion-ი ავიღოთ ისევ და თქვათ კუთხიდან რა გადმოვიდეთ 5 სანტიმეტრი 5 სანტიმეტრი და თვითონ ფეხებიც გავაკეთოთ 5 სანტიმეტრია. აი ესეთი ფეხი გამოვა. ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე 0-დან ვიწყებთ და ადის 63 სანტიმეტრამდე დავასრულოთ. Და ფეხი რომ მიებას თქვათ ამ თავზე და იმოძრაოს, რომ გაბარიტების შეცვლასთან ერთად იმოძრაოს ამ ფეხმაც, უნდა მივაბათ. ჯერ თვითონ ფეხის გაბარიტები ჯობია რომ ჩავკეტოთ და არ შეგვეცვალოს მოძრაობაში. Და მერე მივაბათ მაგიდის ერთ გვერდზე და მეორე გვერდზე. Ეხლა უკვე რო შევცვალოთ გაბარიტი, ეს ფეხიც უნდა გამოყვეს და მაგიდის თავთან ერთად მიმოძრავებს. ეს ფეხი შეგვიძლია მოვნიშნოთ. Mirror pickaxe-ის არის, როცა რაც დახაზული გავლებული ხაზი გვაქვს უკვე და ამ ხაზს ავიღებთ და ამის სარკისებურად გადმოაკოპირებს. ერთი აქ დავაჭიროთ. მე ორივე ფეხი მოვნიშნოთ და გადმოვიტანოთ ქვემოთ. ხო ეს გაბარიტის ზომები გამოყვა თავისით და დაგვრჩება მარტო მაგიდის თავზე მიდგმა. Ეს ყველა ფეხს უნდა გავუკეთოთ. თავიდან ცოტა წვალება მოგვიწევს ხოლმე, მაგრამ კარგად და სწორად აწყობილი ფემილი როც არის, მე ძალიან ბევრ დროს მოგვაგებინებს მომავალში. Მე ხარ შევცვალოთ გაბარიტი, ამდა წამოვიდეს 4-ვე ფეხი თანაბრად. ძალიან კარგი. ეს ფეხები ახლა სიმაღლეშიც მივაბათ სწორად და უკვე შეგვიძლია პროექტში გადავიტანოთ და გავტესტოთ. მოდი ეს წინა ფეხები, რაც გვიჩანს ახლა წინასენი, ცოტა დავამოკლოთ, რომ უკანები მივაბათ ჯერ და მერე წინებს მარტივად მოვნიშნავთ. ამის ძირი გავამოძრავთ ახლა უკანა ფეხის, დავაბათ ძირი, მერე თავიც მაგიდის თავთან მივაბათ. იგივენაირად ვაკეთებ წინაზეც. Უნდა მივაბათ ძილიც და თავიც, რომ თვითონ მაგიდის საერთო სიმაღლეს როცა შევცვლით, ეს ფეხებიც სწორად შეიცვალოს.
ბოლო ფეხის დაობად. Так, რო ჩავწეროთ, ახლა 4-ვე ფეხმა უნდა იმოცროს ჩვეულებრივად. Კარგია. ეს ფემილი უნდა დავასერიოთ აუცილებლად, პირდაპირ არ შევიტანოთ ხოლმე, რადგან ფემილი ერთს დაარქმევს ავტომატურად და თუ სხვა ფემილი ერთიც არის, გადააწერს იმაზე, ამიტომ უნდა შევინახოთ, რაც კონკრეტული სახელი დავარქვათ, თქვათ, table model-ი იყოს. Backup-ების რაოდენობა შეგვიძლია ხა კონტროლოთ, მინიმუმ ერთის ჩაწერა შეგვიძლია. Save. Და load into project-ი უკვე შევიტანთ პროექტის ფაილში. აი ესეთი ვიზუალეთი იქნება ჩვენ მაგიდა, რაც ავაწყოთ ზუსტად. Და edit type-ში რო შემოვალთ, აქ იქნება ეს პარამეტრები, რაც დავამატეთ. Და აქედან ჩვეულებრივად შეგვიძლია ესე ვაკონტროლოთ გაბარიტები, შეგვიძლია ფემილიში გადასვლა აქ ჭირდება ამისთვის. Და მარტივად შეგვიძლია დავარეგულიროთ ყველაფერი. Materialებიც მსგავსი პრინციპი არის. ისევ ამ ფემილიში შევიდეთ. Materiali შეგვიძლია პირდაპირ დავატოთ და სულ ერთი materiali იქნება. ან პარამეტრად გავაკეთოთ materialიც და შეგვიძლია პროექტში შეგვიძლია მე სხვადასხვა რაღაცები მოვნიშნოთ, თქვათ, ფეხები. Და materialში დავაჭიროთ აი აქ გვერდზე პატარა ოთხკუთხედი არის. Და იგივე პრინციპია, როგორც ზომის პარამეტრს ვამატებდით, აქ ახალს დავამატებთ. Table legs დავარქვათ. Мере магидис თავი მომნიშნოთ, იგივენაირად ახალი პარამეტრი და table topi იყოს. Შევიტანოთ ის პროექტში, გადავაწეროთ overwrite-ით. აქ გადავიყვანოთ გრაფიკა consistent color-ზე. Და მაგიდას რომ მომნიშნავთ, edit type-ში უკვე გვექნება დამატებული ეს პარამეტრები მატერიალისთვის. Lexi შეგვიძლია თქვათ, შევიდეთ browse-ში. Будет ჩავწეროთ რა ხები ამოგვიყაროს. Авичиოთ თქვათ ეს პირველი ზედაპირზე. აი ეტაკი ავიღოთ, ცოტა განსხვავებული იქნება ფლოინგი. Пирикит უნდა იქნა топ-ზე გავაკეთოთ ეს ფლოინგი. Და ფეხებზე ჩოლები ხე ავიღოთ რამე. ჩვენი იყოს. Окей. Realistic Zero გადავიყვანოთ, უკვე ტექსტურაც გამოჩდება. აი ეს იატაკის პარკეტივიც ტექსტურა თავზიადებს და ფეხებზე განსხვავებული ტექსტურა არის. ეს არის პრინციპში მთელი ფილოსოფია ფემილების. ერთი და იგივე პრინციპი არის თითქმის ყველა ფემილიში პარამეტრების პრინციპიც. დამატება და კონტროლი იგივე არის, ერთსაც იგივე არის. ცოტა განსხვავებული პრინციპი არის ადაპტივი ფემილები, რომელსაც მოგვიანებით გავვლით. საბაზისო კურსისთვის ცოტა რთული თემა არის შედარებით. მაგრამ მაგ თემითაც დაგიბრუნდებით აუცილებლად. სტატისტიკის მიხედვით მხოლოდ 20% არის გამომწერი ჩვენი მაყურებლების. ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ გვერდი, არ გამოგრჩებათ ახალი ვიდეოების დადება და გვერდის განვითარებასაც ძალიან დაეხმარებით. ასევე შეგიძლიათ დამეკლოთ კომენტარებში ნებისმიერი კითხვა, რჩევა და ასე შემდეგ. მოკლედ დროებით შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.